რა ეფექტი აქვს მიმდინარე პროცესებს ბიზნეს გარემოზე ამ თემაზე ვაგრძელებთ სტუდიაში საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად ნიკა ალავიძე ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე ბიზნესმენი და მალხაზ კუნელაური MK Development Group-ის დამფუძნებელი გვერდდებიან თელშიდობისა ბატონობა მადლობა თქვენი დროისთვის თქვენ თუ წარმოგედგინათ რომ ქვეყანაში ამ მასშტაბის კორუფცია არსებობს სამწუხაროდ კი წარმოგვედგინა ბატონ თემურს ვეთანხმებით ამ ნაწილში ის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბიზნესმენია და ერთ-ერთი უმსხვილესი გადასახადის გადამხდელიც და მისი პოზიცია სამოქალაქეობრივ პასუხისგებლობასთან ყოველთვის თანხვედრაშია. სამწუხაროდ ის სხვა გამოსვლელი ვინც იყო რაღაც ძალიან სტიაფასიანი დემაგოგიიდან გამომდინარე, ძალიან დიდი კონტრასტია აქაც უკვე თქვენი სიუჟეტიდან რაც ჩანს. წარმოგვედგინა, იმიტომ დიდი ხანი ამაზე თვალშისაცემია, განსაკუთრებულად COVID პერიოდის შემდგომი აღდგენის შემდეგ ეს გაუგებრობა ეკონომიკაში რაც ხდება და კორუფციას არ აქვს ორი მხარე მარტო, კორუფციას მრავალი მხარე აქვს, მრავალი ფენა აქვს. კორუფცია რატომღაც ჩვენ არ ვთვლით ინტერესთა კონფლიქტს, არ ვთვლით ამ ქაქისტოკრატიას, რომელიც გაბატონებულია უკვე განსაკუთრებით როგორც ვთქვი, COVID პერიოდის და COVID-ის ბრწყალებში მართომ ნაცვლად გამოაჩინა ეს ყველაფერი და დღეს ჩვენ ვიმკით ამ ასეთი მართლობითი სისტემის ზენით და ბრწყალებში საუკეთესო პრაქტიკას, რაც ალბათ მომავალში კაცობრიობისთვის ესეთი სამაგიდო кейსი გახდება. ჩვენ კორუფციას აქვს მრავალი სახე, როგორც სისტემური კორუფცია, რაც ჩვენ ვიხილეთ და ასაც ვუყურებთ. საუბარი არ აქვს ერთ სახელებზე. ეს არის უშვილებელი სისტემა, რომელიც მთლიანად თავისი ფორმალური ვითომ პარლამენტით ხარდაჭერილი, თავისი უმაღლესი მართლობითი გუნდით ბრწყალებში და ასეთ შემთხვევებში, როგორც წესი, ნებისმიერ ცივილურ ქვეყნებში პასუხისგებლობას იღებს მთლიანად ეს მართველი გუნდი, თავისი პოლიტიკური გუნდიდან დაწყებული, თავისი აღმასრულებელით დასრულებული. ჩვენ ნახეთ თუნდაც ახლა პროპაგანდულმა მედიებმა რო დიდი ამით გვამცნეს ლიტვაში თუ ლატვიაში რომ ზუსტად კონკრეტულად მთავრობამ პრემიერმა რომ აიღო პასუხისგებლობა კორუფციულ გარიგებაზე, რომელიც იყო მასთან პრემიერ-მინისტრთან დაკავშირებული ვიღაცა კონკრეტული სუბიექტის კრედიტის დაშვებულ ვადაზე ადრე აღების ბრალდება ხელშეწყობის. ანუ დამტკიცებულიც არ იყო და მხოლოდ აი ამ ფაქტორის გამო აიღო მთავრობამ პასუხისგებლობა და გადადგა მთლიანად. ჩვენ კიდევ ვუყურებთ სისტემურ კორუფციას, რომელზეც ბევრი მტკიცებულება, ბევრი ფაქტი მეტყველებს, უამრავი გამოძიება იყო, როგორც ესეთი ავტორიტეტული ჟურნალისტური გუნდების და გამომძიებელი ჟურნალისტების, ასევე დიდი არასამთავრობო ორგანიზაციების შესაბამისი ფაქტები და მტკიცებულებები და უბრალოდ რატომღაც გადანაწილდა ეს ერთ ადამიანზე და გვესმის რაც გვესმის ახლა, რაც დამაზიანებელია ქვეყნის მომავლისთვის, დამაზიანებელია ნებისმიერი საქმიანი საომავლო რეპუტაციისთვის და ნებისმიერი ბიზნესისთვის. ეს რაღაცა ოპოზიციური თუ არაოპოზიციური ბიზნესი არის, ბიზნესი ის ემსახურება ყველას და ის ქმნის დოვლას. და რა თქმა უნდა ეს არის ორიენტირებული მოგებაზე. თუ უნდა ჩაეფლოს ამ ინტერესთა კონფლიქტით გაღვივებულ, გამყარებულ რაღაც არაჯანსაღ სისტემაში, ბიზნესაც რაღაცა დროის შემდეგ მოუწევს, ან მთლიანად აორთქლდეს ამ გარემოდან ამ ქვეყნიდან, ან გახდეს ისიც იგივე ტიპის მოთამაშე და ვისაც მეტი ბრწყალებში გაუვა, ვის გაიტანს და იქნება მე ჩვეულებრივი დემაგოგი. მადლობა. ბატონ მალხაზ, თქვენ როგორ აფასებთ არსებულ მდგომარეობას, რამდენად აისახებოდა არსებული კორუფცია, რაც ვიცით და რაც არ ვიცით ბიზნესსა და ზოგადი შეფასება როგორია იმ ყველაფერზე? გესალმებით, ათია მივესალმები მაყურებელს. მინდა ვთქვა, რომ ეს არა მხოლოდ ბიზნესს, არამედ ქვეყნის ალბათ ყველა მიმართულებას, უშუალოდ თითოეულ მოქალაქეს ძალიან მძიმე ტვირთად აწვება და დააწვება მომავალშიც ის გარემო, რა გარემოშიც დღეს ჩვენ ვიმყოფებით და აი მოკლედ რო ვთქვათ, ეს არ არის ესეთი მოკლე საუბრის საგანი, მაგრამ ჩვენ დღეს მიუხედავად ისა, რომ ანუ ჩვენ განვითარებულიყავით, ჩვენ შევქმნით ჩვენმა სახელმწიფომ, თუ შეიძლება ითქვას ესე და ხელისუფლებამ შექმნა ძალიან გაუმჭვირვალე აბსოლუტურად უპროგნოზო ეკონომიკური გარემო და ის ეკონომიკური ციფრები, რომელიც ციფრებზე ჩვენ გვესაუბრებიან, არანაირ გამჭვირვალე პროცესებს არ ემყარება. ჩვენ ვხედავთ, რომ რეალურად საქართველოს და საქართველოში არსებული გარკვეული ჯგუფები სახელისუფლებო თუ
ხელისუფლებასთან დაკავშირებული კერძო ჯგუფები არიან გადაქცეული რეალურად იმ სინდიკატებად, რომ რა შეიძლება, ვის რა ერგება და რაზე მიუწვდება ხელი, რომ თუ შეიძლება ასე ითქვას, ფული იშოვოს. ანუ ორად შეიძლება ეს საკითხი გაიყოს. ერთი ეს არის ადგილზე ხალხის თანხების მოპარვა და რასაც იმხელა მასშტაბი ალბათ ვერ ექნება, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას ისეთი დიდი რესურსები არ გააჩნია და მეორე მე ვფიქრობ, რომ საქართველოს გადაქცეული არის აი უკრაინის და რუსეთის ომიდან გამომდინარე იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ რუსეთში და მასთან დაკავშირებულ ქვეყნებში არის ძალიან დიდი რაოდენობის ფული, ეგრეთ წოდებული შავი ფული, რომელიც ლეგალური მიმართულებაც ჩაეკეტათ ამ ოლიგარქებს თუ რუსული პოლიტიკის წარმომადგენლებს, ჩაეკეტათ ევროპაში და ცივილიზებულ სამყაროსთან და მათ ეს ფული სწორედ იქ ჭირდებათ მათი ოჯახებისთვის და მათი ცხოვრებისთვის და ისინი ამ ფულს რუსეთში არ ხარჯავენ. იქ შოულობენ უბრალოდ და იმისთვის რომ მათ თავიანთი ეს კაპიტალი რაიმენაირად გაიტანონ ევროპის ქვეყნებში, დასავლურ განვითარებულ ქვეყნებში, ცდილობენ რომ გამოიყენონ აი ამ შემთხვევაში ჩვენი სახელმწიფო და ჩვენ ვხედავთ რომ არაერთი ანგარიში იყო ამას დაკავშირებით მომზადებული და არაერთმა არა მხოლოდ ადგილობრივმა, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციამაც გარკვევით თქვა და მიგვითითა რომ ჩვენი ქვეყანა ერთგვარ მწვანე დერეფნად გადაიქცა რომლითაც რეალურად ძალიან დიდი ფული გადის და დიდი კაპიტალი გადის მიმოქცევაში როგორც რუსეთიდან, ასევე რუსეთიდან აქეთ შემოდის და რუსეთთან დაკავშირებული ქვეყნებიდან. შესაბამისად, პრობლემა შეიქმნა ორგვარი, რომ ჩვენი ქვეყანა და ეკონომიკა იმ პირობებში, როდესაც ევროპასთან მთლიანი დისტანცირება გავაკეთეთ, ყოველდღიურად ვებრძვით ცივილიზებულ განვითარებულ სამყაროს, შიგნით გაჩნდა ქვეყანაში ის სინდიკატები, რომლებსაც როგორც ჩანს მიეცა საშუალება ხელისუფლებისგან და თვითონ ხელისუფლება გაჩნდა ესეთ სინდიკატად. კორუფცია ბოლო წლების პრობლემა და რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგაც და საქართველოში მსგავსი შესაძლებლობა და კორუფციული ნიშნები თუ მანამდეც არსებობდა. რა თქმა უნდა, ყოველთვის არსებობდა. ეკონომიკური ზრდა, რაზეც საუბრობთ, არის ამ ყოველთვის დამსახურება და რა თქმა უნდა, ყოველთვის არსებობდა ეს კორუფციის რისკები, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, მას ჰქონდა შემაკავებელი ფაქტორები. ჩვენი ქვეყნის შემაკავებელი ფაქტორები და კორუმპირებული პირების და გათავხედებული ხელისუფლის შემაკავებელი ფაქტორი იყო ძირითადად ანგარიშვალდებულება საერთაშორისო თვალსაზრისით. რა დროსაც ვიღაც როდესღაც პარტნიორების სიტყვას ითვალისწინებდა, ჰქონდა იმისი საფრთხე, რომ შეიძლებოდა საქართველოს ევროპული მომავალი ან ის დემოკრატიული პროცესი დამდგარიყო ეჭქვეშ. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ყველა ეს საზღვარი და წითელი ხაზი არის გადალახული არავის მიმართ ადგილობრივ ხელისუფლებაზე და მის მხარდამჭერებზე ვსაუბრობ, არ აქვთ არანაირი წინდახედულობის აი ეს რაიმე პასუხისგებლობა ქვეყნის და მისი ევროპული მომავლის წინაშე, არც ერთი მეგობრის და არც ერთი ჩვენი ესე იგი მხარდამჭერის რჩევას ისინი აღარ ითვალისწინებენ და არ შეიძლება ამ დროს მხოლოდ საკუთარი თავით გააკეთო რაღაცის ესე იგი გაზომვა, მხოლოდ საკუთარი თავით შეძლოთ საკუთარი აი ამ კორუფციული მიდრეკილებების დაბალანსება, როდესაც ყველა განსხვავებული აზრი არის შენი მტერი და deep state-ის წარმომადგენელი, მხოლოდ შენ გრჩება მაშინ იმისი შესაძლებლობა, რომ ან გვაჩვენო როგორი კარგი ხარ, ან გვაჩვენო როგორი ცუდი ხარ და ჯერჯერობით ვხედავთ, რომ თურმე მხოლოდ საკუთარი თავის კონტროლით მივიღეთ ის შედეგები, რომ ვისაც რა შეუძლია იმას იპარავს. ზოგი ადგილობრივი ბიუჯეტიდან, ზოგი კიდე საქართველოს გავლით რუსული კაპიტალის გათეთრებით არის დაკავებული. მადლობა ბატონო ხას, ბატონო ნიკა, ამ რეალობაში რამდენად შეიძლება ველოდოთ, რომ საქართველოში შეიძლება დაინტერესდნენ უცხოელი ინვესტორები და ეს ყველაფერი ჯამში რა გავლენას ახდენს ქვეყნის რეიტინგზე, საშუალო და გრძელვადიან პერიოდში ეკონომიკური ზრდაზე? ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან ნეგატიურ გავლენას ახდენს და მოახდინა უკვე და ჩვენ უკვე ვიმკით ამ ნეგატიურ მომენტებს. მოახსოვსო წლის დასაწყისში ჩვენი რეიტინგები ყველა მსხვილმა სარეიტინგო ორგანიზაციამ გაგვიუარესა, მოლოდინი იყო პოზიტიურიდან ნეგატიურისკენ გადავიდა და ასევე მოგვწეს ესეთი საგზაო რუკაც. მაშინ ერთგვერდიანი დოკუმენტი ყველამ სამივემ, მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდმაც, ბევრს მაინც არ კითხულობს მთავრობას არ ცალიაო და ერთი გვერდიანი რაღაცები დაუწერეს და იქ იყო ძალიან კონკრეტულად მოცემული და ასევე ხაზებს შორის შესაძლო კორუფციაზეც იყო მაშინვე მითითებები.
ახლა ჩვენ რასაც ვამკვიდრდებით და უკვე ანუ ესეთი ცნობილი ტერმინი გაქვს ყველა ვიცით ყველა, მაგრამ არის დაფარულ რომ არ გაცხადდეს. შესაბამისად ამ დაფარულმა ჭყალებში ვითომ დაფარულმა თემებმა თავისი ადგილი იპოვა და გაცხადა და უფრო მეტად ცხადდება. ამაზე როგორც ბატონმა მალხაზმა ახსენა და ვეთანხმების სრულად არსებობდა რაღაც შემაკავებელი ფაქტორები, რომელიც იყო გამოწვეული ინსტიტუციური თანამშრომლობით და ყოველ შემთხვევაში აი ამ რაღაც შეფარული მითაც რომ გვინდოდა რომ ცივილიზებული სამყაროს ნაწილი გამხდარიყავით და ის სავალდებულო რეფორმების პაკეტები, რომელსაც არ ვახორციელებდა რეალურად ხელისუფლება, მაგრამ მაინც უწევდა ამაზე საუბარი, იყო ერთ-ერთი შემაკავებელი ფაქტორიც ამ ნაწილში, რაც ასევე არსებობა უზრუნველყოფდა იმას, რომ საერთაშორისო ინსტიტუციური ინვესტორებისთვის ეს გარემო ყოფილიყო აღქმადი. აღქმადობაში გულისხმობ იმას, რომ გარემოზე რაც არის სტატისტიკური მონაცემები, რასაც სტატი ყვებავს, მეტნაკლებად რეალურია თუ არა. მე რომ ვარ საერთაშორისო ინვესტორი და მინდა რაღაცა ახალი ბაზრის მოძიება, პირველ რიგში ვეძიები რამდენად ჩანსაღია გარემო, რამდენად პასუხისმგებლიანია იქ მმართველობა, რამდენად აღსრულებადია იქ კანონები და რამდენად არის აქედან გამომდინარე უკვე რამდენად არის ეს გარემო კონკურენტული, იმიტომ რომ იქ არის კონკურენტული გარემო შექმნილი მეტნაკლები თანასწორობის პირობებზე დაფუძნებული და შეზღუდული ინტერესთა კონფლიქტები. თუ ეს ყველაფერი საპირისპიროა, რა თქმა უნდა, ჩდება სხვა ტიპის ინვესტორი, არაჯანსაღი, არაკეთილსინდისიერი, ამ რომელიც ამ სანქციების და საერთაშორისო თამაშის წესების მოწინააღმდეგეა და რა თქმა უნდა, ტერორისტულთან ან ტერორისტულთან გათანაბრებული ფინანსური ჯგუფებისთვის უფრო საინტერესოა ეს გარემო და ადეკვატურად ჩვენ ხვდებით ასეთი ჭყალებში ინვესტორებისთვის საინტერესოები. მადლობა, მოკლედ რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი და ორივესთან მექნება შეჯამებისთვის ეს კითხვა შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს საქართველოში კორუფცია სისტემურ დონეზეა. კი ბატონო, მე საერთოდ ფიქრობ, რომ ეს სპექტაკლი რო ვითომ კორუფციას ებრძვიან, ეს არის აბსოლუტურად სხვა თამაში, იმიტომ რომ მე არასდროს არ ყოფილა ქართული ოცნების მხარდამჭერი და არც ბატონი ღარიბაშვილის, მაგრამ სიმართლისთვის უნდა ითქვას, რომ ანუ ალოგიკურია, როდესაც ამბობენ, რომ მაგალითად ღარიბაშვილმა თუნდაც ის ბიზნესი გააკეთა სადღაცას და რა ქვია, მას ჰქონდა ღვინის ქარხანა თუ რაღაცა სხვა და პრემიერობის პარალელურად ის რაღაც ბიზნეს ინტერესით იყო დაკავებულიო, ამას კორუფციასაც არ ეძახიან, თუმცა იგივე კორუფციაა ესეც. და ამ დროს ამ სიტუაციაში ყველამ ვიცით დღეს თბილისში, რომ მაგალითად ყავს თბილისში მუნიციპალიტეტში ქალაქის მერი, რომლის სამშენებლო ინტერესები ყველამისთვის გასაგებია, ხო? ანუ შესაბამისად, მოდი ესე ვთქვათ, რა ქვია, ვიღაცისთვის როცა პოლიტიკურ თანამდებობაზე იმყოფება და ბიზნესია და ვიღაცისთვის ბიზნესი მერე კორუფცია აღმოჩნდება და როდესაც ჩვენ უამრავი საგამოძიებო მასალა ვნახეთ, ხო, ტელევიზორში მათ შორის იყო საუბარი ამ საგამოძიებო ჟურნალისტიკაზე, სადაც აჩვენეს უამრავი, მათ შორის მუნიციპალიტეტის მერიაში, მე არავის პირადად არ ვერჩი, მაგრამ თუ სტანდარტია, სტანდარტი უნდა იყოს, ვიღაცის სახლები, ვიცემერის, ვიღაცის ყოფილის მე ვსაუბრობ, ხო? ანუ უნდა დასახელდეს სახელები, რას ვერიდებით. ნუ ესე იგი იმისი ბიზნესია და იმისი სახლი არ არის და იმისი ქონება არ არის. მარტივია დასაბუთება, რაც ქონდა შემოსავალი მათ ხელფასის, ის უნდა დაასაბუთონ. თუ ბიზნესი ქონდათ, უნდა თქვან, რომ ბიზნესიც ქონდათ და თუ ბიზნესი სხვისთვის არ შეიძლება, მაშინ არც მათთვის არ შეიძლება. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს არის არათანაბარი მიდგომა ზოგადად, ეს არის რაღაც საქმის გარჩევა და ყველაზე მთავარი. ეს რომ იყოს კორუფციასთან ბრძოლა, რიჟვაძის ეპიზოდი არ იქნებოდა ისე, როგორც მოხდა. იმიტომ რომ ეს არის ჩაულებრივი ქურდული გარჩევა, ვიღაცისთვის რაღაცეების აი ესე იატაკქვეშ გარჩევა, რა დროსაც ვიღაცამ ფსიქოლოგიურად ვერ გაუძლო რაღაცას. ეგ არ არის კორუფციასთან ბრძოლა და იგივე მაგალითად, როდესაც მილიონების მოპარვის გამო, რა ქვია, აგერ გირაოთი გიშვებენ, იმიტომ რომ წახვიდე შენ და ის ფული უკან მოიტანო და ვიღაცას პირბადის გულისთვის ციხეს სახეხინებენ, არც ეს არ არის თანაბარი მიდგომა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის გაუმჭვირვალე რუსული სისტემა. ორი სისტემა არსებობს სოფლიოში, ერთი არის დემოკრატიული, მეორე არის ესეთი, რუსული. ჩვენ მესამეს ცდილობენ ეხა შექმნა, რომ მესამე არ არსებობს. ან რუსული ხარ, ან ევროპული. ეხლა თქვენ გადაწყვეტეთ, ჩვენ ეხლა ევროპული სისტემა ვართ თუ რუსული სისტემა ვართ. მადლობა ბატონიკა, თქვენი შეფასება როგორია? სამწუხაროდ ეს არის ძნელი არ დავეთანხმოთ ბატონო ალხასაც სისტემური კორუფციის თვალნათელი მაგალითია საქართველოს, როგორც თქვი ეს გახდება მომავალში кейსი ნებისმიერი ქვეყნისთვის. ჩვენთან სისტემური კორუფცია ნიშნავს იმას, რომ მთავრობიდან და საპარლამენტო ინტერესთა კონფლიქტებიდან გამომდინარე ნებისმიერი მუნიციპალიტეტის თუ მერიის დონეზე ეს ყველაფერი არის უკვე რეალიზებული. სამწუხაროდ ფაქტია და ამაზე აუცილებლად უნდა მოხდეს
ყოველში ამ მართველი გუნდის მხრიდან, რომელიც თავიდან ბოლომდე არის გაჟღენთილი ამ კორუფციით, პასუხისმგებლობის აღება. სხვა შემთხვევაში მათ არანაირი მორალური უფლება არ აქვთ, რომ თუნდაც ამ დრაკონული კანონების ახსულებით რაღაცა მთელი სისტემა ამუშავა. მადლობა ნიკა, მადლობა ბატონ მალხას თქვენი დროისთვის. ნიკა ალავიძე, ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე, ბიზნესმენი და მალხას კუნელაური MK Development Group-ის დამფუძნებელი იყვნენ ჩვენი სტუმრები.